პროექტი მნიშვნელოვანია იმ კუთხითაც, რომ არის პირველ რიგში მთლიანი სტრატეგიის ნაწილი და არის ერთ-ერთი შემავსებელი ობიექტი, რომლის, ასე ვთქვათ, გამართვა საქართველოში ბოლო ორი წელი ინტენსიურად მიმდინარეობს. თქვენ იცით, რომ ჩვენ წამოვიწყეთ აგრარული ლაბორატორიების მშენებლობა, გამოთვლითი მათემატიკა, კიბერნეტიკის ინსტიტუტის რეაბილიტაცია ჩატარდება, კვანტური ფიზიკის ინსტიტუტი ჩამოყალიბდა, რომლისთვისაც ახლა ველოდებით უკვე ლაბორატორიებს პრაქტიკულად გზაშია. ხოლო ეს კონკრეტული საექსპერიმენტო ბაზა, კვლევითი და საექსპერიმენტო ბაზა ასევე სასწავლო, ზუსტად ეს ადგება და პასუხობს იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც დღეს სამწუხარო ჩვენი ქვეყანა დგას. ეს არის წყლის მართვა, ეს არის კატაკლიზმები, ეს არის ბუნებრივი რესურსები, ეკოლოგია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დაგვეხმარება იმისათვის, რომ შესაბამისი კადრები მოვამზადოთ, ჩავატაროთ კვლევები, ექსპერიმენტები, რომელიც პრევენციის ნაწილშიც ძალიან გამოადგება ქვეყანას. ასეთი ბაზა დღეს საქართველოში არ არსებობს, არსებობდა წლების წინ და მოშლილია იმ რეფორმის ფარგლებში, რომელიც მოგეხსენებად გატარდა, და რაც კიდევ მნიშვნელოვანია, ეს დაგვეხმარება იმაში, რომ მოვამზადოთ ყველა კადრი იმ დიდი პროექტებისათვის, რომელიც საქართველოში განხორციელდება. ეს იქნება კაშხლების თუ სხვადასხვა ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას, ამისათვის ინტენსიურად ზუსტად აი ამ ცენტრში დაიწყება კადრების მომზადება და არა მხოლოდ კადრების, არამედ მასწავლებლები და პროფესორები ძალიან ინტენსიურ, თითქმის ერთწლიან უწყვეტ რეჟიმში გადამზადებას გაივლიან, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, სახელმწიფო ავსტრიაში. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში იქმნება სრულიად ახალი ტიპის ლაბორატორია. ეს იქნება ენერგეტიკის და ჰიდროტექნიკის ლაბორატორია. ამ ლაბორატორიის დაკომპლექტებაში, თვითონ კონცეფციის დამუშავებაში გვეხმარება ცნობილი ავსტრიული გერმანული ფირმა ბილფინგერი. საუბარი არის ლაბორატორიაზე, სადაც ჩვენ შევძლებთ გავაკეთოთ ისეთი სახის კვლევები და ექსპერტიზა და მოდელირება იმის თანსაკითხების, როგორიც არის ვარცხოფები დღეს ეს ჩვენთვის ცნობილი პრობლემები. ჩვენ ვაპირებთ ახალი გესების, ახალი პორტების აშენებას, ამას ყველაფერს სჭირდება ფიზიკური, ნატურული ექსპერიმენტები, ამისთვის საჭირო არის სპეციალური ლაბორატორიული სივრცე და სწორედ აი ესეთი ცენტრი იქმნება საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში. ეს იქნება უმსხვილესი ცენტრი, რომელიც იქნება ერთ-ერთი წამყვანი ევროპაში. ჩვენად ავსტრიული კომპანია ბილფინგერის წარმომადგენლები. ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ავსტრიაში. ჩვენ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ვახორციელებთ პროექტს სახელწოდებით ენერგეტიკის და ჰიდროლოგიის ქართული კვლევითი ინსტიტუტი. ვაპირებთ ჩამოვაყალიბოთ ყველაზე თანამედროვე ინსტიტუტი, სადაც სტუდენტებს, პროფესორ მასწავლებლებსა და სხვა კომპანიებს ექნება შესაძლებლობა ჩაატარონ მრავალი ექსპერიმენტი და კვლევა ჩვენს ლაბორატორიებში, რომელიც დაეხმარება ქართულ მთავრობას ორგანიზება გაუწიოს ისეთი საკითხების შესწავლას, როგორიცაა ჰიდროლოგია და ენერგეტიკა. ამიტომ რომ ძალიან წუხვა, რაც დღეს თქვენს ქვეყანაში ხდება და მომავალში ვიმედოვნებ ტექნიკური უნივერსიტეტის დახმარებით ჩვენ გვექნება საშუალება შევისწავლოთ წყალდიდობის გამოწვევის მიზეზები და თავიდან ავირიდოთ მძიმე შედეგები.